დილა მშვიდობისა მეგობრებო კიდევ ერთხელ მოგესალმებით რა თქმა უნდა გრძელდება ჩვენი დილის გადაცემა რომელსაც ვიტამინი ქვია და ახლა შესაბამისად სტუმრის ასე ვთქვათ ბლოკის დრო დადგა დღეს მე კიდევ ერთხელ გეტყვით რომ 24 მარტს მსოფლიოში ტუბერკულიოზი საერთაშორისო დღეს აღნიშნავენ და ალბათ განსაკუთრებით ის უნდა აღნიშნოთ რომ სწორედ აი ამ ტუბერკულიოზის მსოფლიო დღის აღსანიშნავად ფილარმონიიდან თავისუფლების მოედნამდე მსვლელობა მოეწყობა, რომლის დროსაც სტრიპლერები დარიგდება, საღამოს რიყეზე შეკრებილები კი თბილისელები, შეკრებილი თბილისელები ფრანებს გაუშვებენ. და სწორედ ამ დღესთან დაკავშირებით და ამ თემაზე სასაუბროდ მოვიწვიეთ ფტიზიატრი, მედიცინის დოქტორი, რეზისტენტული განყოფილების ხელმძღვანელი ქალბატონი შორენა საბანაძე. დილა მშვიდობისა ქალბატონი შორენა. დილა მშვიდობისა და დიდი მადლობა რომ სწორედ დღევანდელ დღეს მოხვედით. მე ვფიქრობ ჩვენი მსმენელებისთვის ძალიან საინტერესოა სწორედ დღევანდელ დღეს ტუბერკულიოზის შესახებ ვისაუბროთ და ანუ ფაქტობრივად ჩათვალეთ რომ 8 საათამდე თქვენ გაქვთ საშუალება, გაქვთ დრო რომ უფრო დაწვრილებით ვილაპარაკოთ ამ პრობლემის შესახებ. თუმცა დავიწყოთ ალბათ ცოტა სხვა მიმართულებით, ხო? იმ მიმართულებით, რასაც ქვია ჩვენ ტრადიციად გვაქვს ხოლმე, როდესაც ჩვენს ასე ვთქვათ სტუდიას სტუმრობენ სტუმრები, ჩვენ თავისთავად ცხადია ასე ვთქვათ ძალიან გვაინტერესებს ინტერესებს მათი მიზეზები იმისა, თუ რატომ რისთვის როგორ მოხდა მათ მიერ შევა რა დაირჩიეს. მედიცინა ძალიან ვრცელი და ფართემცნება, შესაბამისად ყოველთვის არის ინტერესები თუ ვინ რატო რისთვის ირჩევს არა მარტო მედიცინას, არამედ სწორედ იმ მედიცინაში მე იმ მიმართულებას, რასაც მე მთელი ცხოვრება ემსახურება, ხო მართალია? და მე ვერ ვიტყოდი რომ მედიცინის რომელიმე დარგი მარტივია, მაგრამ აი ხანდახან ვიცი ხოლმე თქვა რომ ვთქვათ რომელიღაცა დარგს უფრო ორმაგი დატვირთვა აქვს, მერე შემდეგ სტუმარი მოვა სხვა მიმართულებით, ვეტყვი როიცით რა თქვენ და კიდე უფრო მეტი და სტუმარი საკთავისი ასე ვთქვათ, ხო, ტექსტი ერთი და იგივეა, იმიტომ რომ ფტიზიატრია ეს მართლაც ერთ-ერთი ურთულესი დარგია. ზოგსრა ეკა და ზოგსრა, ანუ ეხა შესაბამისად როდესაც ჩვენ ქირურგები ყავდა, ისინი ამბობდნენ რომ პირიქით იქ რაღაც ოჯახური ტრადიციაც ყოფილა, ყავდა ესეთი იქი. ყოფილა ესეთი შემთხვევა, რომელსაც უთქვამს რომ სრულიად შევთხოვით მოხდი ამ მიმართულები და მე მივხვდი რომ მომეწონა. როგორი იყო თქვენი შემთხვევაში? ხო, მე დავაკონკრეტებ თუ რატომ მოხდი ფტიზიატრიაში. ტუბერკულიოზი ისეთი დაავადებაა, რომელიც თუ დროულად დაიწყო პაციენტმა მკურნალობა, დროულად დაისვა დიაგნოზი და პაციენტიც მოტივირებულია, რომ მორჩეს და ასრულებს მკურნალი ექიმის დანიშნულებას და რჩევებს, რჩება. ხა მოგეხსენებათ რომ მედიცინაში ბევრი დაავადება არ რჩება. ამიტომ ეს იყო პირველი მიზეზი, როდესაც განკურნებულ ავადმყოფს ხედავ ძალიან უხარია ექიმს და ეს იყო პირველი მიზეზი, რატომაც ავირჩიე ფტიზიატრია სპეციალობა. ანუ როცა შედეგი სახეზეა. როცა შედეგი სახეზეა, ის რჩება პაციენტი რომ კვალიც კი არ რჩება. მოკლედ, თუმცა მე ასე ვიტყოდი, რომ ადამიანი, რომელიც თავის პროფესიად ირჩევს მედიცინას, არ ფიქრობს იმაზე, რომ მედიცინაში არსებობს ქრონიკული და განუკურნებელი დაავადებები. მისი მოტივაცია ყოველთვის არის ის, რომ განკურნოს ავადმყოფი. ესეც არის. სანამ პროგრამები შემოვიდოდა, სახელმწიფო პროგრამები, ქრონიკული ავადმყოფებიც ბევრი ყავდა. მაგრამ მე იმას არ ვამბობ, რომ ყველა ავადმყოფი რჩება, დროულად დაისვა დიაგნოზი. აი მაშინ რჩება და აი როცა ამ ქრონიკულ ავადმყოფებს შორის მორჩენილ ავადმყოფს ხედა, უკვე ექიმისთვის აი როგორ ვთქვა, სიცოცხლეში კმაყოფილი ხარ, მისია შესრულებული არა რომ შენ ეს სპეციალობა გაქვს, რაღაცა ამართლებს შენ არსებობას, რომ ტყუილად არ მოსულხარ ამ ქვეყანაზე. გასაგებია. რა შეეხება თქვენ კითხვას და ესე იგი როცა დაიწყე მე მოღვაწეობა და ეხლაც სხვა ავადმყოფებთან შედარებით ტუბერკულიოზით დაავადებული პაციენტები დიდხანს წავანან სტაციონარში, სანამ ნახველში მინუსს არ მივიღებ და მათი გამოწერა სანამ შესაძლებელი არ არის ბინაზე მკურნალობისთვის, ამბულატორიული მკურნალობისთვის. ამ პერიოდში სამედიცინო პერსონალი და ექიმი ძალიან ეჩვება პაციენტს. ჩვენი ავადმყოფები არიან გაჭირვებულები. რაღაცა ტუბერკულიოზი არ, ნუ იშვიათად, მაგრამ ძირითადად ემართება ეკონომიურად შეჭირვებულ პაციენტებს, სოციალური დაავადებაა და ამ დროს გარდა იმისა, რომ კურნალო პაციენტს მისჭირვა რამს იზიარებდა. მე მოხდი ისეთ კოლექტივში ინტერნატურის დროს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ექიმი დევს ჰიპოკრატეს ფიცს და ყველა ექიმი განსხვავებული უნდა იყოს სხვა რიგითი ადამიანისგან,
პტიზიატრი მაინც რაღაც და ეს კოლექტივი თვითონ პტიზიატრის კოლექტივი იყო რაღაც სხვანაირი პაციენტისთვის თავდადებული ნათესავით მისი ჭირვარამის გამზიარებელი და ეს წლების განმავლობაში მე სხვანაირ დამოკიდებულებას აყალიბებს თვითონ კოლექტივში ერთმანეთთან და მე ვთვლი რომ მაშინდელი ტუბერკულოზური საავადმყოფოს კოლექტივი იყო განსაკუთრებული ამ მხრივ უანგარო და აი ამანაც ამარჩევინა მე სპეციალობა რომ განსაკუთრებული დამოკიდებულება იყო ექიმს და პაციენტ შორის ექიმებს ექიმს და ექთან შორის და რაღაც ისეთი რომ მე მოხარული ვიყავი ამ კოლექტივის წევრები გამხდარიყავი გარდა იმისა რომ მინდოდა ექიმობა და ავადმყოფთან მემუშავა მინდოდა ამ კოლექტივშიც მუშაობა და აი ამანაც ამარჩევინა მე სპეციალობა სრულყოფილი ახსნა თუმცა ქალბატონო შეიძლება თქვენ ახლა ისეთი აი სპეციფიური ტერმინი ახსენეთ სანამ არ მივიღებთ მინუს ნახველში მე მგონი უკვე დროა თემაში ხო რა თქმა უნდა აი საინტერესოა ქალბატონო შორენა საერთოდ რა დაავადებაა ეს ტუბერკულიოზი და აი სიმპტომები და მოკლედ ყველაფერი გვაინტერესებს მართლა ამ ტუბერკულიოზის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ მიყვეთ ეტაპობრივად ასე ვთქვათ. თან მითუმეტეს ჩვენ ეთერს ასე ვთქვათ მიღმავ საუბრობდით რომ სამწუხაროდ არიან ისეთი ადამიანები, ვინც ალბათ არ ამხელენ. აი თქვენი ჩემი მოწვევა აი ამ რადიოში კიდე გარდა იმისა რომ დღეს ტუბერკულოზის საერთაშორისო დღეა და თელიფსოფლიო ზეიმობს ამ დღეს ამასაც ემსახურება რომ ჩვენ ერთად უნდა უთხრათ ამ პაციენტებს რომ მიმართონ პტიზიატრებს ჯერ ოჯახის ექიმებს რომლებიც დააკვალიანებენ და მოვლენ ისინი ჩვენთან რომ არ გაუთულდეთ და მოვიდნენ იმ სტადიაში როცა შესაძლებელია მათი მკურნალობა უპრობლემო ასე რომ მოდით თავიდან დავიწყოთ ქალბატონ შორენა ჯერ რა დაავადება ეს ტუბერკულოზი ტუბერკულოზი არის ინფექციური დაავადება ტუბერკულოზი ცნობილი იყო ქვის ხანაში ეგვიპტურ მუმიებშიც ნანახია ჩონჩხში ტუბერკულოზური პროცესები და ცნობილი ცინების დინასტიის ერთ-ერთი იმპერატორის ცოლიც დაავადებული იყო ხერხემლის ტუბერკულოზით და მას ჰქონდა კუზი. ჩვენ წელთაღრიცხვამდე 400 წლის წინა და ტუბერკულოზის შესახებ შრომები ჰქონდა დიდ ექიმს და ფსიქოლოგს ჰიპოკრატეს. მაგრამ ტუბერკულოზის განვითარების ისტორიაში ყველაზე დიდი თარიღია 1882 წლის 24 მარტი, როდესაც რობერტ კოხმა აღმოაჩინა ტუბერკულოზის გამომწვევი ტუბერკულოზური მიკობაქტერია და დაამტკიცა, რომ ტუბერკულოზი არის ინფექციური ბუნების, ტუბერკულოზი არის გადამდები დაავადება. ამის შემდეგ საფუძველი ჩაეყარა ტუბერკულოზის საკითხების მეცნიერულ შესწავლას და უფრო ფართო ასპარეზი მიეცა ტუბერკულოზში მოღვაწე მეცნიერებს და ექიმებს. ამის შემდეგ 24 მარტია, სწორედ დღევანდელი დღე, საერთაშორისო ესე იგი თვალსაზრისით იქცა ტუბერკულოზის საერთაშორისო დღე და მთელი მსოფლიო აღნიშნავს ამ დღეს და ზეიმობს. შემდეგ მეორე მნიშვნელოვანი მომენტი იყო ესე იგი მე-20 საუკუნის 40-იანი წლები, როდესაც შეიქმნა სტრეპტომიცინი, იზონიაზიდი და პასმი. ეს არის პრეპარატები, მანამდე ცარიელი ხელებით იყო ექიმი პაციენტთან. პრაქტიკულად განწირული იყო ასეთი პაციენტი. განწირული იყო. და როდესაც ეს პრეპარატები შეიქმნა, უკვე რეალური გახდა ტუბერკულოზის მკურნალობა. 70-იან წლებში კი გამოჩნდა ისეთი პრეპარატები, რომელიც არის რიფამპიცინი, ეტამბუტოლი და პირაზინამიდი. უკვე ტუბერკულოზი გახდა განკურნებადი. დიდი გარდატეხა შემოიტანა. დიდი გარდატეხა შემოიტანა და გარდა ამისა შეიზღუდა გავრცელებაც. ნაკლებად უნდა დაავადებულიყო პაციენტი. ეს პრეპარატები, აიზონიაზიდი და რიფამპიცინი, დღესაც საუკეთესო პრეპარატებად ითვლება ტუბერკულოზის. ანუ შეუცვლელი გახდა? შეუცვლელი გახდა და გარდა ამისა ყველაზე ძლიერი პრეპარატები არის ტუბერკულოზის მკურნალობაში, ასე ვთქვათ, ბაქტერიოციდული პრეპარატები. 70-იან წლებში თელ მსოფლიოში ტუბერკულოზის მხრივ იყო სიწყნარე. გარდა ისეთი ქვეყნებისა, როგორიც არის ინდოეთი, ჩინეთი, აფრიკა. ისევ და ისევ სოციალურ მდგომარეობამდე მივდივართ. ნამდვილად. და ტუბერკულოზი იმის გარდა იმისა, რომ იყო სიწყნარე,
ის აფეთქებები იყო იმ ქვეყნებში, სადაც იყო ომები, სადაც იყო სიდუხჭირე, რომელიც გამოჩნდა 80-იანი წლების ბოლოს. და ამიტომ ტუბერკულოზის პრობლემა ისევ აქტუალური გახდა თელი მსოფლიოსთვის. ვოზის მონაცემებით დღევანდელ დღეს 2012 წელს ყოველწლიურად ავადდება 8 მილიონი ადამიანი თელ მსოფლიოში, კვდება 3 მილიონი ადამიანი და ტუბერკულოზი არის დაავადება, რომელსაც ინფექციური დაავადებებს შორის უჭირავს მეორე ადგილი შიდსის შემდეგ. ანუ 8 მილიონი ყოველწლიურად ახალი შემთხვევა ფიქსირდება? ახალი შემთხვევა ავადდება, ესე იგი. აი ასეთი დიდია ციფრი. ამიტომ მსოფლიოს ჯანმრთელობის ორგანიზაციამ 93 წელს ტუბერკულოზი გამოაცხადა გლობალურ პრობლემად. გასაგებია. ეხლა როგორ ვითარდება ტუბერკულოზი? როგორ უნდა მიხვდეს ადამიანი? იცით, აი მე ხა გადავხედე ელემენტარულად ჩვენს ბავშვობაში რამდენი ლიტერატურა წაგვიკითხავს და რამდენი კინოფილმი გვინახავს, ხო მართალია? პირველი ნიშანი ეს იყო ხველა და მიპირზე მიდა ცვირსახოსთან სისხლიანი, ხო? ეს არის ის, რაც ჩვენ ბავშვობაში სულ რომ მედიცინასთან კავშირი არ ქონდეს, ტუბერკულოზთან არის აბსოლუტურად ასოცირებული, ხო მართალია? და შეიცვალა სიმპტომატიკის თვალსაზრისით არ შეიცვალა სიმპტომატიკა აუცილებლად გაინტერესებს. ეხლა დავამატებს, რომ ბოლო წლებში, ესე იგი, ტუბერკულოზმა მოიმატა ეს რიცხვები ვთქვით და ტუბერკულოზის მომატებას ხელი შეუწყო აგრეთვე HIV ინფექცია, შიცის მომატება. თქვენ მკითხეთ, რომ ეს ახალი შემთხვევებია, გარდა ამისა გაჩნდა რეზისტენტული ტუბერკულოზი. რომელსაც განმარტოთ, რას ნიშნავს რეზისტენტული ტუბერკულოზი? რეზისტენტული ტუბერკულოზი ეს მოსახლეობისთვის ცოტა ძნელი გასაგებია, ვისაც კავშირი არ აქვს ტუბერკულოზთან. ეს არის, ესე იგი, ის შემთხვევა, როდესაც მიკობაქტერიაზე არ მოქმედებს ეს ორი ძირითადი პრეპარატი, იზონიაზიდი და რიფამპიცინი. გამძლეა იზონიაზიდის და რიფამპიცინის მიმართ, რომელიც, როგორც აღნიშნე, საუკეთესო თითლება ტუბერკულოზის მკურნალობაში, მაგრამ რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობაშიც არის ის პრეპარატები, რომლითაც დღევანდელ დღეს მეთამამაი შემიძლია ვთქვა, რომ ტუბერკულოზი განკურნებადია, თუ პაციენტი დროულად მივა ექიმთან და თვითონაც აქვს ამის სიმპტომები და მოტივირებულია. ტუბერკულოზი იწყება თანდათანობით, საერთო სისუსტით, ოფლიანობით, შომისუნარის დაქვეითებით, უმადობით, წონაში დაკლებით, სუფებრილიტეტით, დაბალი სიცხეებით, ჭვალით, გვერდში და ხელით. ხელა შეიძლება იყოს სისხლიანი, შეიძლება ჰქონდეს სისხლის დენაც პაციენტს. ეს პაციენტი ძირითადად ხვდება ჯანდაცვის პირველად რგოლში, თერაპევტთან, ოჯახის ექიმთან. ოჯახის ექიმი უკვე, როდესაც პაციენტს ორ კვირაზე მეტი აქვს ეს უფებრილიტეტი, გვერდში ჭვალი და ხველა, ოჯახის ექიმი გზავნის ტუბერკულოზურ დისპანსერში საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. ქაბუტონშვილო, თქვენ რაც ჩამოთვალეთ, ახლა ეს სიმპტომები ყველა უნდა იყოს? თუ დაუშვათ შეიძლება ერთ-ერთი არ იყოს? და რაღაც აი არ ფორმა ცვალებადია თუ არა დღეს? როგორ დღეს და ყოველთვისაც ესე იყო, რომ შეიძლება პაციენტს ვერ აფიქსირებდეს, ისე ძალიან არაწუხებდეს ეს საერთო სისუსტე და არიზომავდეს სიცხეს და უცბად აი სისხლიანი ხოლა კონდეს, ან სისხლის დენა კონდეს და ეს იყოს ნიშანი, რომ მის უნდა მივიდეს ექიმთან და მას აქვს ტუბერკულოზი. ამიტომ ოჯახის ექიმი აუცილებლად. ანუ მაინც ჩვენ ასე ვთქვათ აქცენტს ვაკეთებთ ხველაზე. ხველაზე, სუფებრილიტეზე, დაღალზე, ჭვალი გვერდში, ჭვალი შეიძლება ყველას არ ქონდეს, მაგრამ შეიძლება კონდეს. და აი ამ ხდება ასეთი მოკლედ ოჯახის ექიმთან. შემდგომ ოჯახის ექიმი უკვე აგზავნის ტუბერკულოზურ დისპანსერში საცხოვრებელი ადგილის მიხედვით. ტუბერკულოზის ეროვნული პროგრამა 1995 წლის ზაფხულიდან მუშაობს და დანერგილია ქვეყანაში და პაციენტს უფასოდ უკეთდება ყველა გამოკვლევა, მათ შორის საერთაშორისო გაიდლაინით ყველაზე მნიშვნელოვანია ნახველის ბაქტერიოსკოპული და კულტურალური გამოკვლევა. ამ გამოკვლევით ისმება დიაგნოზი და გარდა ამისა დგინდება, პაციენტი ბაცილა გამომყოფია და საშიში ირგვლი მყოფებისთვის, თუ არ არის საშიში გამომყოფი, არ არის ირგვლი მყოფებისთვის საშიში. გარდა ამისა კიდევ
გინდება პაციენტი არის სენსიტიური ტუბერკულოზით დაავადებული თუ რეზისტენტული ტუბერკულოზით დაავადებული. როდესაც პაციენტი არის ბაცილა გამომყოფი, პაციენტის აუცილებლად ათავსებენ სტაციონარში. ხდება მისი იზოლაცია ოჯახიდან და გარემოდან, სადაც ის მოღვაწეობს. ეს უკვე იმას ნიშნავს, რომ გადამდებია. ეს იმას ნიშნავს. თქვენ როგორ იცავთ თავს სამედიცინო პერსონალი? ჩვენ გვაქვს ნიღბები. ანუ ეს ნიღაბი საკმარისია ამის მომენტა. Ну, ყოველ შემთხვევაში აი ამით ვიცავთ ჩვენ პაციენტებს. მართლა ძალიან დიდი სიყვარული უნდა გქონდეს ავადმყოფის და შენი სპეციალობის, როდესაც აი არსებობს დაავადებები, მაგრამ ტუბერკულოზი ვრცელდება ჰაეროვანი გზით. დიახ. ზოგიერთი დაავადება ვრცელდება სქესობრივი გზით. ას ტუბერკულოზი ჰაეროვანი გზით ვრცელდება უშუალოდ საშიშია კონტაქტი სამედიცინო პერსონალის და პაციენტების, მაგრამ ამდენი წელია მუშაობ და ვერ წარმომიდგენია მე სხვა დარგში მუშაობა, მიუხედავად იმისა, რომ გადამდებია და საშიშია. Ну, რაღაცა ელემენტარული ალბათ ჰიგიენის პირობების დაცვა არის საჭირო და თავისთავად ხადია მივალთ ალბათ იმ კითხვამდე, როდესაც ჯერ ერთი რა შემთხვევაში და როდის უშვებთ პაციენტს სახლში და როცა უშვებთ სახლში, რა მდგომარეობაშია გადამდებიანობის თვალსაზრისი თავისთავად ხადია და რა ელემენტარული წესების დაცვა ჭირდება ოჯახის წევრებს და თვითონ თავად პაციენტს, ხო, რომ შემდგომში არ მოხდეს ესე ვთქვათ უკვე ოჯახის წევრების დაინფიცირება და დაავადება. მკურნალობის დაწყებიდან მეორე მესამე კვირას პაციენტი უკვე ისეთი საშიში, ესე იგი მიკრობი თვითონ ნაკლებად ვირულენტურია, ნაკლებად გადამდებია პაციენტი ამ მკურნალობის შედეგად, მაგრამ პაციენტი იწერება სტაციონარიდან მაშინ, როდესაც მყარად მივიღებთ ნეგატიურ პასუხს, უარყოფით პასუხს, რომ ნაყველში არ არის ტუბერკულოზური მიკობაქტერია. მაგრამ, ნუ, ეს არის ინტენსიური ფაზა, როცა სტაციონარში არის პაციენტი. და შეიძლება მას განუმეორდეს მერე. თუ ჩაამთავრებს, ყველაფერი შეიძლება ამ ქვეყანაზე, მაგრამ თუ ჩაამთავრებს მკურნალობას და ბოლომდე მიიღებს, მოყვება უფრო ხშირად. შანსი უფრო დიდია, რომ გამოჯამთელდეს. შანსი უფრო დიდია, რომ ავადმყოფი უმრავლეს შემთხვევაში ავადმყოფი კარგად არის, აღარ ავადდება. დიახ. ეხლა როგორ უნდა მოიქცეს ოჯახში? დიახ. ჰიგიენას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, უნდა ისწავლოს პაციენტმა ოჯახის წევრებთან ურთიერთობა. არ უნდა გადააფურთხოს იატაკზე. გარდა ამისა, ხვევლის დროს უნდა აიფაროს ხელსახოცი და თავი მიაბრუნოს გვერდზე. მინიმალურად მოხდეს ჰაერში ამ ის გავრცელება. შემდეგ ეს ხელსახოცები უნდა დაიწვას. შემდეგ ის ნივთები ქლორით უნდა დამუშავდეს. ოთახი უნდა განეავდეს. თავისი ჭურჭელიც უნდა ქონდეს ალბათ. დიახ, აუცილებლად. მისი ნივთები, ტანსაცმელი, თეთრეული, პლედები უნდა გამზეულდეს გარეთ მზეზე. უნდა ჩალკე კონდეს საჭმლისთვის პირადი მოხმარების ნივთები და აი ეს უნდა დაიცვას ოჯახის წევრებმა. უპირველეს ყოვლისა, როდესაც ოჯახის წევრები გაიგებენ, რომ პაციენტს აქვს ჩვენ რაც ჩამოვთვალეთ ის ჩირილები, ყველაზე მთავარი ეს არის. აუცილებლად უნდა პაციენტი მიიყვანონ ექიმთან და უნდა დადგინდეს ან გამოირიცხოს ტუბერკულოზი. ქალბატონო შორენა, იცით მე რა მაინტერესებს, არ ვიცი ხა მე ყურმოკრულის დონეზე ვკისრავ ამ კითხვას ნამდვილად, რომ საზღვარგარეთ ხდება ასეთნაირად, როგორც კი დადგინდება ადამიანს დაესმება ტუბერკულოზის დიაგნოზი, ლამის რომელ კაფეში სადილობდა, ხო, აი რა არეალის გამოკვლევა ხდება ამ ადამიანის ირგვლივ, მარტო ოჯახის წევრების იქ სამსახურში აი შეტყობინება ხო არ ხდება, ეს ხო მე მეორადაც სტიგმატიზაციას ხო არ იწვევს? იმიტომ ხომ არ მალავენ ეს ადამიანები, მე გარიყული არ აღმოჩნდეს სამსახური არ დაკარგოს და აქ ეხლა ამასაც მნიშვნელობა ხომ მართალია? აი რა არეალის ფარგლებში ხდება გამოკვლევა იმ ადამიანებზე, ვისაც დაავადებულთან ქონდა კავშირი და ხდება თუ არა ზოგადად? ჯერ ხო არ ვისაუბროთ იმაზე, რა ადამიანები ხდებიან ახლა. კი ბატონო, და რა ასაკის, რა საინტერესო, ასევე რა ასაკის ადამიანები. დიახ, რისკ ფაქტორები. ძირითადად იმ ასაკის ხალხი ხდებიან ახლა,
რომლებიც არის შომისუნარიანი და ქვეყნისთვის რაღაცას წარმოადგენს. მამაკაცები უფრო ხშირად ვიდრე ქალები. აი, ირჩევს ესე იგის კეს. ნუ ახლა ქალებიც ეწევიან დღეს, მაგრამ მაინც მამაკაცები 3-1-ზე დაახლოებით. დიახ, ანუ ვინც უფრო ასე ვთქვათ, ხშირი მწეველი არის, ის უფრო რისკის ქვეშაა. ეკონომიურად გაჭირვებული, ესე იგი სოციალური დაავადება. მიგრაციასთან არის დაკავშირებული ტოლვილები. აი, პატიმრები წეღან მკითხე, მაგრამ დღევანდელ დღეს საჯელახსრულების ყველა ადგილზე არსებობს პროგრამა, რომელიც მთელ ქვეყანაშია, ტუბერკულოზის ეროვნული პროგრამა და პატიმრებს ისეთივე გამოკვლევები და მკურნალობა უტარდება, როგორც რიგით ადამიანს. ასე რომ წესით საპატიმროები აღარ უნდა წარმოადგენდეს ტუბერკულოზის რეზერვუარს, მაგრამ ჯერჯერობით მაინც ეს საკითხი კი მართალია მუშაობს, მაინც ტკივნეულია ძალიან ჩვენი პაციენტების უმრავლესობა. უმრავლესობა მაინც არიან საჯელახსრულების ადგილზე მყოფი პაციენტები. გარდა ამისა, ვისაც აქვს დაქვეითებული იმუნიტეტი, აი, გასტროენტეროლოგიური დაავადებით დაავადებული პაციენტები, რომლებიც სამკურნალო დიეტებზე იმყოფებიან, კუჭის წყლული მაგალითად, შაქრიანი დიაბეტით დაავადებული პაციენტები, მოუწესრიგებელი შაქრი. ანუ არასრულფასოვან კვებასთან არის პრაქტიკულად კავშირში. შიცის დროს, აი, იმუნიტეტი განადგურებულია. თითქმის ყველას თქო როგორ ვიტყვი, მაგრამ შიციან ავადყოფზე, როდესაც ძალიან ბევრს აქვს, მოკლედ ტუბერკულოზი, ფილტვის ტუბერკულოზი. ეს პარალელურ რეჟიმში აქვს ხალხთან შორის. შიციც არ და ტუბერკულოზიც არ. შიციც ფონზე განვითარებული ტუბერკულოზი, ცოტა ძნელი სამკურნალოა, მაგრამ ორი დიდი პრობლემა დგას კიდე. კიდე უფრო საცოდავები არიან და მეტი ყურადღება სჭირდება ამ მრავალი დაავადებით დაავადებულ პაციენტებს. კიდე ონკოლოგიური პაციენტები, რომლებიც ხიურ და ქიმიოთერაპიას იტარებენ, მათაც იმუნიტეტი აქვთ დაქვეითებული და აი, თუ გინდა რევმატიზმის დროს კორტიკოსტეროიდებს ხანგრძლივად რომ იყენებენ, სტეროიდული ტუბერკულოზი, ყველა სტეროიდული ტუბერკულოზი არ ემართება, მაგრამ იმუნიტეტი ინგრევა და სტეროიდული ტუბერკულოზიც ემართებათ და არის სტეროიდული ტუბერკულოზი ერთ-ერთი ყველაზე რთულად სამკურნალო ტუბერკულოზი. ხალხაშორენ, აი, თქვენთან როდესაც ხვდებიან პაციენტები და თქვენ მათ ჩაუტარეთ ეს კურსი, შემდეგ ეუბნებით რაღაც პერიოდის შემდეგ, რომ ისინი მოვიდნენ და უშვათ და გაიკეთონ ისევის ანალიზია თუ ასე შემდეგ. რა ვადის ხანგრძლივობის პერიოდში იმყოფებიან ექიმის მეთვალყურეობის? ეს კითხვა ძალიან კარგი კითხვაა. ჩვენგან რო გაეწერებიან პაციენტები, ისინი აგრძელებენ მკურნალობას დისპანსერში. ვადები აქვთ ეს, რომ გარდა იმისა, რომ პაციენტი გამინუსდა, ეს იმ წუთში ბაქტერიოსკოპიით უარყოფითია და ეს გლუკოფებისთვის არ არის საშიში, მაგრამ ამ ეს მდგომარეობა გაუმჯობეს და მაგრამ პაციენტი არ მოსჯა. ეს საერთაშორისო გაიდლაინით მრავალ მილიონ ადამიანზეა გამოცდილი და მოწოდებულია ჩვენთან, რომ აი ამ სენსიტიურ ტუბერკულოზს უნდა აი ამდენი თვე მკურნალობა და აი ამდენი თვე უნდა ჩაატაროს ის ბოლომდე და ამ პერიოდში უტარდება გამოკვლევები, ეძლევა ანტიტუბერკულოზური პრეპარატები. რასაკვირველია, უფასოდ. ნამდვილად შედარებით რთულია რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობა. ეს პრეპარატები არის რთული, პაციენტისთვის ძნელად მისაღებია, აქვს მრავალი გართულებები, გვერდითი მოვლენები. ამ გვერდითი მოვლენების სამართავი პრეპარატებიც არის სტაციონარში და დისპანსერშიც. ყველაზე ხშირად რომელი გვერდითი მოვლენა იჩენს თავს? Ну, დისპეფსიური მოვლენები. ჩვენი პაციენტების უმრავლესობაც ჰეპატიტებით არიან დაავადებული და ამიტომ გვიძლი. კრეატინინის დონე იწევა სისხლში. ვიწევთ კონსულტანტებს, ეს ჩვენ ექიმები. პაციენტს არ მოყავს. დაწესებულება. ანუ საკუთარი ხარდაჭერა აქვთ. აი, მე ეს მინდოდა, რომ სტრატეგია ზუსტად დამყარებულია სახელმწიფოს მხარდაჭერაზე. ყველა საეჭვო შემთხვევაში ბაქტერიოსკოპულ და კულტურალური გამოკვლევის ჩატარებაზე, ყველა დადგენის შემთხვევაში მკურნალობაზე, საჭირო ანტიტუბერკულოზური პრეპარატების დროულად და უწყვეტად მიწოდებაზე. ეს პრეპარატები, ესე იგი, დროულად უნდა იყოს მოწოდებული და უწყვეტად. გარდა ამისა, ტუბერკულოზის პროგრამის ეფექტურობის შესწავლის მიზნით კარგად არის დანერგილი აღრიცხვის და ანგარიშგების უნიციფირებული სისტემა. ესე იგი, ეს ყველაფერი აღირიცხება და როდესაც სტაციონარიდან მიდის დისპანსერში პაციენტი, ისიც კი მიყვება.
სტაციონარში ეს პაციენტი როგორ ღებულობდა ამ წამლებს და ამ დაუშვათ კარგად ვერ ღებულობდა რა იყო ამის მიზეზი თვითონ არ ღებულობდა თუ ეს სამედიცინო ჩვენებით ექიმის მიერ იყო შეჩერებული დიწევენ წინააღმდეგობას ახლა თქვენ ახსენეთ თვითონ არ ღებულობდა ნუ ახლა აი მინიმუმ 20 თვეა რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობა და მაქსიმუმ 32 თვე ადამიანისთვის ძალიან ძნელია 20 თვე რომ იმკურნალოს და აი ამასთან არის დაკავშირებული მე მინდა კიდევ თქვა რომ ამათ სანამ ჩაირთვებიან მკურნალობაში დაწესებულებაში ჩვენთან ტუბერკულოზის ეროვნული ცენტრი ამბობს მუშაობს რეზისტენტული ტუბერკულოზის სამართავი კომიტეტი ყველა დადგენილი რეზისტენტობის შემთხვევაში პაციენტს უკეთდება ნულოვანი გამოკვლევები მოწმდება ღვიძლი, თირკმელები, სისხლის საერთო ანალიზი აღარ ლაპარაკო, ბაქტერიოსკოპია და რენტგენოგრაფიული გამოკვლევა მანამდე აქვს ჩატარებული და თუ პაციენტი უნდა ჩაირთოს მკურნალობაში, ამას წვითავს ეს კომიტეტი და სქემაც მკურნალობის სქემა დგინდება კომიტეტის მიერ. ასე რომ პაციენტს თუ არ აქვს ღვიძლის და თირკმელების ისეთი მდგომარეობა, როგორც საჭიროა, ან არ ჩაირთვება მკურნალობაში, ან გადაიდება ჩართვა, წესრიგდება ეს პარამეტრები და ამის შემდეგ ხდება მისი ჩართვა აი ამ რეზისტენტული ტუბერკულოზის. ანუ აი პარალელური პრობლემის მოგვარებაც პრაქტიკულად უფასოა, თავის მედიკამენტებიდან დაწყებული და ნუ კონსულტაციები დამთავრებული ასეა. სტაციონარში, ხო, დისპანსერში ვიც მკურნალობს, იმისთვის ყველაფერი უფასოა. ამიტომ მოუწოდებ თერაპევტებს. მე მგონი ამ უკანასკნელ წლებში იმდენი იბრძოლა ფიზიატრებმა, რომ თერაპევტები აღარ მკურნალობენ ტუბერკულოზს, მაგრამ ტუბერკულოზზე საეჭო შემთხვევა ყველა შემთხვევაში უნდა გადმოგაბარონ თქვენ. ფიზიატრს არ შეიძლება მონოთერაპია, ამიტომაც აიგრძალა პირველი რიგის ანტიტუბერკულოზური პრეპარატები ჩვენი მოთხოვნით სააფთიაქოს ქსელში აღარ იყიდება რიფამპიცინის გარდა. რიფამპიცინის ფართო სპექტრის მოქმედებაც აქვს და იმიტომ იყიდება. იზონიაზიდი, ეტამბუტოლი, პირაზინამიდი აღარ იყიდება. და ტუბერკულოზს უნდა მკურნალობა ხანგრძლივად. ტუბერკულოზი როდესაც ბაცილა აღარ არის და პაციენტს ჩივილები აღარ აქვს, ეს იმას არნიშნავს, რომ პაციენტი მორჩა. ასეთი პაციენტები ავადდებიან, უფრო სწორედ მწვავდება და ავადდება და სავალალო შედეგებით მთავრდება. და მე დაუბრუნდეთ მათ გარშემო მყოფებს. ანუ დადგენის შემთხვევაში თქვენ იბარებთ ოჯახის წევრებს, აი მის გამოსარიცხად რო ვთქვა, თუ მაინდამაინც ელოდებით ჩივილებს და მათ მომართვიანობას. არა. ჩივილები და ხომ მოგვართ და ეს ერთმა. აი ახლა მე ვთქვი რომ ეს კომიტეტი არსებობს, ეს რეზისტენტული. დიახ. ჩვენთან მუშაობს სოციალური მუშაკი, ფსიქოლოგი. დიახ, დიახ. ეს რასაკვირველია, პაციენტების ახლობლებს იბარებს. პაციენტი ხელშეკრულებაზე ხელს აწერს, რომ ის ამდენი თვის განმავლობაში იმუშავებს. ისა, იმკურნალებს და რომ სტაციონარიდან გადავა შემდეგ დისპანსერში და გააგრძელებს მკურნალობას. აი ჩართვის დღიდან უკვე ცნობილია პაციენტი სტაციონარიდან რო გაეწერება, სად გააგრძელებს მკურნალობას, რომელ დოცწერტილში და რომელ დისპანსერის დაგვემდებარებაში. ამიტომ რასაკვირველია ვიბარებთ ჩვენ პატრონებს და ვამზადებთ ამისთვის, რომ პაციენტმა იმკურნალოს ხანგრძლივად. ყველაფერი კეთდება, რომ პაციენტმა თავი არ იგრძნოს დაჩაგრულად, რომ ყველაფერი როგორ კეთდება, ავადმყოფის და ექიმის დამოკიდებ ერთი შეგი გარდა იმისა რომ არსებობს პრეპარატების სახელმწიფო მხარდაჭერა ერთი მნიშვნელოვანი საკითხია კიდე თავიდან როგორც დავიწყეთ ავადმყოფის და ექიმის დამოკიდებულება თუ ავადმყოფს ექიმის არჯერა დასაკვირველია ის მკურნალობა ყველა დაავადებაში განწერულია ეგ ყველა დაავადება პრაქტიკულად როცა ესე და ზაფხულში მე აბასთუმანში დასვენება. არა, ეს სანატორიული მკურნალობა აღარ არსებობს ქვეყანაში. არა. აბასთუმანში ისევე სტაციონარი არსებობს, სადაც სენსიტიური და რეზისტენტული ტუბერკულოზის მკურნალობენ პაციენტებს. აგზავნიან აჭარა, თბილისიდან აგზავნით. განსაკუთრებით რომლებს ტუბერკულოზი ემართებათ აგრეთვე უსახკაროებს და რომლებსაც ხანგრძლივად უნდა სტაციონარში ყოფნა და სტაციონარში რიგები იყო, ამჟამად რიგები აღარ არის. აი ეს პაციენტები თავსდება აბასთუმანში. იქა ჩვეულებრივ ჩვენაირი ექიმები მუშაობენ. უკავშირდებიან კომიტეტს ჩართვის დროს და
ასე მკურნალობენ რეზისტენტულ ტუბერკულოზს. სენსიტიური ტუბერკულოზი შედარებით ხანმოკლეა. ინტენსიური ფაზა 2 თვე, მერე თუ ისევ პლუსი დარჩა 1 თვე, დამატებითი ინტენსიური ფაზა და 4 თვე შემდეგ დისპანსერში. და რეზისტენტული დროს მინიმუმ 20 თვე, მაქსიმუმ 32 თვე. აი ხო კონტაქტები მკითხე. ტუბერკულოზი, როდესაც აი დაუშვათ რეზისტენტული ტუბერკულოზი არ არის დადგენილი. აუცილებლად ჩვენ ვიკვლევთ ვისთან ჰქონდა კონტაქტი. როგორი ფორმის ტუბერკულოზით იყო დაავადებული. და როდესაც სქემები დგება, აი ეს ყველაფერი გათვალისწინებულია. მართალია პაციენტი ირთვება მკურნალობაში თავისი მგრძნობელობის ტესტით. ესე იგი, როდესაც ამოითესება, გარდა იმისა, რომ ჩვენ ვაკეთებთ კულტურალურ გამოკვლევას, სწრაფი მეთოდებია ახლა დანერგილი, პლუსების დროს ჰაინის ტესტი, ჯინ ექსპერტი მინუსების დროს და ჩვენ 2-3 დღეში, 4 დღეში, მინიმუმ 3 დღეში უკვე ვიცით პაციენტი სენსიტიურია თუ რეზისტენტული და მთელი ესე იგი მძნობელობის ტესტი არ აგვაქვს წინ და ამიტომ ვიკვლევთ რომელ პაციენტთან ჰქონდა მას კონტაქტი და აი ამის მიხედვით პაციენტი ჩაირთვება მკურნალობაში. ყველა კონტაქტებს ვიკვლევთ. ბავშვი ოჯახური ტუბერკულოზის შემთხვევაში. ბავშვები ძირითადად, რომელსაც აქვს ტუბერკულოზი, ძირითადად ჩვეულებისგან და ახლო ნათესავებისგან ავადდებიან. ამიტომ ბავშვებიც არიან არა ქალბატონო. ეხლა მე პედიატრი არა ვარ, მაგრამ ბავშვებიც არიან და ბავშვებში განსაკუთრებით არაბეცეჟირებულ ბავშვებში ტუბერკულოზი მიმდინარეობს მძიმედ. მილიარული ტუბერკულოზის ტუბერკულოზური მენინგიტის სახით და იქ ფილდგარათა ფორმები, ლიმფადენიტები პირველადი კომპლექსებია. ქალბატონო შენ თქვენ ახლა კარგი რამ ახსენეთ, ანუ BCG ვაქცინაციას გულისხმობდა აცრას, ანუ ის რომელსაც ახალშობილი იღებს სამშობიაროში, გაჩენის პირველივე დღეებში, ასე თქვა გამოწერეთ, ხო, მეორე დღეს უკეთდება. და პრაქტიკულად ჩვენ ახლა 4 წუთი გრჩება დაახლოებით ეთერის დასრულებამდე, პირველი რჩება ასე თქვა ავიღებდი ჩემ თავზე, რა თქმა უნდა, წინააღმდეგობა არ გაუწიან მშობლებმა და ეს აცრა აუცილებლად მოხდეს და ჩვენ მთელი 4 წუთი თქვენთვის დაგვითმია იმისთვის რომ აი რჩევის სახითაც რაღაცა რაც კი დაგჭა თქვა საქმელი მიმართოთ ხო ჩვენს მსმენელს. Ну, აუცილებლად მე ვიტყოდი, რომ ნუ რაფერს ნუ დამალავთ რა პირველ რიგში, ნუ დამალავთ. ეს თქვენივე ოჯახების წევრებისთვის არის რა თქმა უნდა ცუდი, გარემშემოთა თავ თქვენივე თავისთვის. ამ ქვეყანაზე ჩვენვე უნდა მოვერიოთ იმას, რომ ნებისმიერ დაავადებას მოხსნათ სტიგმა. ეს ერთი. იმიტომ ჩვენვე უნდა გავზარდოთ ჩვენივე ცოტა რაღაც გონებრივი და მენტალური რაღაც შეგნება უნდა ჩვენვე. აუცილებელი. დანარჩენი უკვე თქვენ. ესე იგი, დავიწყებ ისევ იმით თქვენი შეკითხვით. ბეცეჟირება ტარდება სამშობიარო სახლებში დაბადებიდან მეორე დღეს. ბეცეჟირება არის ის პროცესი, რომლითაც ეხლა დაცულია თქო და არ დაავადდება ბავშვი თქო ვერ ვიცხვი, მაგრამ პირველი ხო ხმამაღალი ნათქვამი იქნება და თან მე პედიატრი არა ვარ, მაგრამ პირველი აი ინტერნეტში ყველგან პირველი 15 წლის განმავლობაში მაინც ბეცეჟირება იცავს ბავშვს. თან ბეცეჟირებული ბავშვი წესით ისეთი მძიმე ფორმებით არ უნდა დაავადდეს. მილიარული ტუბერკულოზი არის ტუბერკულოზი, როდესაც ყველა ორგანოში ტუბერკულოზია და აგრეთვე ტუბერკულოზური მენინგიტი, ტვინის ტუბერკულოზი, რომლის დროსაც სიკვდილიანობის მაჩვენებელი ტუბერკულოზური მენინგიტის დროს მაღალია. ეხლა დანარჩენი საკითხები, რაც თქვენ მითხარით, მე თავისუფალი. მე ვარ ტუბერკულოზის ეროვნული ცენტრის წარმომადგენელი. ვილაპარაკე ტუბერკულოზზე, მაგრამ მე მინდა ახლა რომ ტუბერკულოზის ეროვნულ ცენტრში რა პაციენტები წევს გარდა ფილტვის ტუბერკულოზისა მოგითხროთ. ჩვენთან კეთდება ვაიმე როგორ არ გამიშავს. რა კეთდება თქვენთან? ვერ გამოვთი. არა, ჩვენთან კეთდება, ჩვენთან წვანან პაციენტები ხერხემლის ტუბერკულოზით. არაჩვეულებრივი ოპერაციები კეთდება ხერხემალზე. ქირურგიული სიამაყით ვიტყვი, გია ხოსიაშვილი ასე ვთქვა, ჩემი მოგვარია და არა. გია ხოსიაშვილი არის ძალიან პროგრესული ექიმი და კარგი. მასაც მიმართეთ და დილის საათები რაღაცა უჭირს ასე ვთქვა, სტუმრად გვინდოდა რომ მოსულიყო. ქირურგიული განყოფილება არსებობს. ფილტვის ტუბერკულოზი წევს იქ. იქ MPM-ები წევს, როდესაც მეორადი ინფექცია თანდართული ტუბერკულოზური MPM-ებია ეს. კეთდება ფილტვზე არაჩვეულებრივი ოპერაციები ეროვნული ცენტრის ქირურგების მიერ.
არის ფილდგარათა ტუბერკულოზი, კიდე შარცასქესო სისტემის ტუბერკულოზი, გინეკოლოგიური ტუბერკულოზი და მე რომელი განყოფილების ხელმძღვანელი ვარ, იმ განყოფილებაში წევს აგრეთვე ტუბერკულოზური მენინგიტი, რომელშიც როგორც აღნიშნეს ეხან ბავშვების დროს, სიკვდილიანობა არის მაღალი და აი აქაც დროულ გამოვლინებას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. აი, როდესაც ძველი პერიოდი იყო, მაინც მოწესრიგებული იყო 40% იყო სიკვდილიანობა. ჩვენ ქონდა 19% და ეხლაც არ აგვაქვს 40%. მაღალი მაჩვენებელი არ აგვაქვს, მაგრამ 19% ძალიან მაღალია. თითოეული ადამიანის სიცოცხლე დასაფასებელია. აი, აქაც ვიკვლევთ კონტაქტებს, თქვენ როგორც დამისვით კითხვა. მენინგიტის დროს 19%-ია ამოთესვა ტუბერკულოზის მიკობაქტერიის. ეს მიკობაქტერია ცოტათი ძნელად ხვდება იმ თავზუხტვინის სითხეში, რაც გამოდის ანთებითი და ამიტომ ძნელად ამოითესება. და აი აქ კონტაქტებს და ეპიდემიოლოგიურ ფაქტორს, ამას კონტაქტი ქონდა როგორი ტუბერკულოზით დაავადებულ პაციენტთან რახნის განმავლობაში, ოჯახში თუ ოჯახს გარკვეულ, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე ვიტყოდი, რომ აბსოლუტურად ამომწურავი იყო დღევანდელი ჩვენი საუბარი. რა თქმა უნდა, უბრალოდ კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ დღეს 24 მარტია და ტუბერკულოზის საერთაშორისო დღეს აღნიშნავენ. რა თქმა უნდა, მიულოცოთ, თან მით უმეტეს არსებობს დღევანდელ დღეს ადამიანთა ის ჯგუფი, ალბათ უფრო სტუდენტები არა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ქალთონ შორენა, რომლებიც აგერ ფილარმონიიდან თავისუფლების მოედნამდე მსვლელობას მოაწყობენ და შესაბამისად ფრანებსაც გაუშვებენ. ნია უკვე ელოდება ხო სტუდიაში. ახლა კი დროა დავემშვიდობოთ ჩვენს რეაქციას. ყველა პტიზიატრს, ყველა მედდას, სანიტარს, დირექტორს, მთავარ ექიმს, განყოფილების ხელმძღვანელებს ავადმყოფებს, რომლებიც მორჩენ, რომლებიც წვანა სტაციონარში და ამჟამად იტარებენ მკურნალობას, რომლებიც მძიმეთ არიან და წვანან აბასუმანში მაგალითად, პალიატიურ განყოფილებაში, ყველას, ვისაც აქვს ტუბერკულოზთან შეხებას, ვულოცავ დღევანდელ დღეს, წარმატებით დაემთავრებინო სამედიცინო პერსონალს მკურნალობა და ავადმყოფები გამოჯანმრთელებულიყვნენ და იცოცხლონ დიდხანს. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. საინტერესო იყო თქვენთან ასე ვთქვათ შეხვედრა და საუბარი. მე უბრალოდ მინდა ჩვენს მენელებს შევახსენოთ. დღევანდელი ჩვენი სტუმარი გახლავთ ფტიზიატრი, მედიცინის დოქტორი, რეზისტენტული განყოფილების ხელმძღვანელი ქალბატონი შორენა საბანაძე. ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდის. ნახვამდის.